სოციალური მუშაობა, სოციალური მუშაკები რა გამოწვევების წინაშე განვიცინი, რა არსებული როგორია საქართველოს არსებული რეალობა ამის შესახებ. ჩვენ მაგდა მარუაშვილი რამდენიმე კვირის განმავლობაში გვესაუბრებოდა და ახლა ის ჩვენ ერთად და უფრო დეტალურად სოციალური მუშაკი, სოციალური აგენტი და ასე შემდეგ ძალიან ეშლებოდა ადამიანებს მათი ფუნქცია. მაგდა მარუაშვილმა ამ სამი კვირის განმავლობაში, ორი კვირის განმავლობაში ძალიან ბევრი ადამიანს ასწავლა ვინ არიან ეს ადამიანები და მაგდა შეგიძლია მოხვიდე დღეს ერთგვარი შემაჯამებელი გადაცემა გვაქვს. ეს კიდე ხელ გავიმეორებთ ამ ყველაფერს. მოგესალმებით. მოგესალმები შენ. თქვენ როგორც მეკითხეთ არჩიდებათ შეხსენება, მაგრამ ჩვენს მოყოლებს მაინც შევახსენებ, რომ რამდენიმე კვირის განმავლობაში საქართველოს სოციალურ მუშაკთა ასოციაციისა და საერთაშორისო განათლების ცენტრის მიერ მხარდაჭერილი პროექტის ფარგლებში ჩვენ აქტიურად საუბრობდით სოციალური მუშაობის შესახებ, სხვადასხვა ასპექტის შესახებ, იმისთვის რომ ჩვენი ცნობიერება ამაღლებული იყოს და გაგვეგო უფრო მეტი ამ პროფესიის შესახებ და გაგვეგო ის თუ როგორ შეიძლება ამ პროფესიის საშუალებით სხვადასხვა სოციალური საჭიროების მქონე ადამიანმა მიიღოს შესაბამისი სერვისი. დავიწყეთ იმით, რომ გავიგეთ საზოგადოების აზრი, რა იცოდნენ და რა არ იცოდნენ მათ ამ პროფესიის შესახებ, ჩავატარეთ ეგრეთ წოდებული ქუჩის გამოკითხვა და ამ პასუხების მიხედვით და იმ დაგროვილი კითხვების მიხედვით, რომელიც საზოგადოებას ჰქონდა, ავაწყოთ ინფორმაციული შემეცნებით ვიდეო და ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ რა განსხვავებაა მაგალითად ისევ და ისევ სოციალურ აგენტსა და სოციალურ მუშაკს შორის. ამის შემდეგ ვისაუბრეთ იმის შესახებ, თუ რა სარგებლის მოტანა შეუძლია სოციალურ მუშაკს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და ასევე განვიხილეთ პროექტი, რომელიც გულისხმობს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჩართულობის მხარდაჭერ ეფექტიანი პოლიტიკის ფორმირების ხელშეწყობას აჭარაში. ამ პროექტის კოორდინატორი გავიცანი დეა ერემაშვილი, რომელიც აქტიურად ხდებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს და მათ ურჩევდა, ასწავლიდა, აწვდიდა ინფორმაციას, თუ სად შეიძლება მათ მიიღონ ახალი განათლება, ახალი შრომითი უნარები და სად შეიძლება მათ იპოვონ ამის შემდეგ უკვე გადამზადების შემდეგ თავიანთი პროფესიით დასაქმება. გავიცანით ამ პროექტის ერთ-ერთი გმირი ცისანა ბერიძე, რომელიც არის მცირე მხედველი და რომელიც სწორედ ამ პროექტის ფარგლებში გადაწყვიტა შეისწავლა და მიიღო ახალი პროფესია და მაისში უკვე ისაპირებს, რომ გააგრძელოს და იყოს აქტიურად. აი მაგ და საინტერესოა, შენ როდესაც ამ პროექტზე დაიწყე მუშაობა და წარმოდგენი ხარ ამ პროექტს, აი შენთვის რა იყო სიახლე, როდესაც პროექტის მუშაობა, პროექტზე დაიწყე მუშაობა, აი ის დეტალები, რაც შენთვის აქამდე იყო უცნობი, როგორც მოქალაქე და ინფორმაცია მიიღე. რა ჩემთვის ახალი იყო ის, რომ თურმე ძალიან ბევრი მიმართულებით შეიძლება სოციალურმა მუშაკმა იმუშაოს და ეს არ ეხება მხოლოდ საზოგადოებაში გავრცელებულ მითებს, რომ სოციალური მუშაკები მიდიან ოჯახებში და ოჯახებიდან გამოყავთ ბავშვები პირიქით. ეს იყო ყველაზე გავრცელებული მითი, რომელზეც ჩვენ პირველად იმაში ვისაუბრეთ, რომ ეს ადამიანები არ არიან მონსტრები და მხოლოდ ხულებს და რაღაცა დახმარებას არ ართმევენ ადამიანებს. ეს თვით გამომარდეთ პირველ გადაცემაში. დიახ, ეს იყო ეს ფაქტი, რომ ისინი ძალიან ბევრი სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ, იყო ჩემთვის სიახლე და არ ვიცოდი, რომ მაგალითად სოციალური მუშაკი შეიძლება და გარკვეული პერიოდის განმავლობაში ყოფილიყო დასაქმებული სკოლაში, ემუშავა ბავშვებთან, განხილა ძალადობის შემთხვევები მათთან ერთად და მიიღო მათგან რჩევები და მოესმინა მათი მოსაზრებები. ყოფილიყო ასევე მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებთან სხვადასხვა ტიპის შეხვედრაზე და მათი საშუალებით უკვე გარკვეული მხარდაჭერა აღმოაჩინა იმ სოციალური მუშაკებისთვის, რომლებიც ძალიან მცირე რაოდენობით არიან მუნიციპალიტეტებში წარმოადგენილი და ჩვენ ქედის მაგალითი ჰქონდა მოყვანილი, როდესაც მხოლოდ ერთი ადამიანი მუშაობს და უამრავ ოჯახთან უწევს მას შეხება, შესაბამისად შეუძლებელია, ფიზიკურად არის შეუძლებელი ყველა მათგანის პრობლემა იცოდეს და ყველა მათგანთან ჰქონდეს ურთიერთობა და კავშირი. იმისთვის რომ ან ეფექტურად იმუშაოს, ძალიან ბევრი ადამიანი უნდა იყოს ჩართული, როგორც განათლების სისტემის წარმომადგენლები, ასევე ჯანდაცვის სისტემის წარმომადგენლები და როგორც მეხუთე სოციალური მუშაკები, სწორედ ამას ახერხებენ, სხვადასხვა სტრუქტურის წარმომადგენლებს ერთმანეთთან აკავშირებენ და ამ კავშირის შედეგად უკვე გაცილებით უფრო მარტივი ხდება, ამოიცნონ მაგალითად ძალადობის ხორბლი ბავშვები, ძალადობის მოწმე ბავშვები და უკვე იზრუნონ იმაზე, რომ ეს ბავშვები იყვნენ გადაყვანილები გაცილებით უფრო უსაფრთხო და უფრო შესაფერის პირობებში. ჩვენ შეგვიძლია შენ მიერ მომზადებული ვიდეო ნახოთ, სადაც ერთი გამოწვევის წინაშე ვსაუბრობ, თაც არსებობს, შენ შეგიძლია უკვე დაანონსო ჩვენი მაყურებლებს. დიახ, დღეს გადავწყვიტეთ უფრო ვრცელი სიუჟეტი გავაკეთებინა, ისევ და ისევ სოციალური მუშაკები საუბრობენ თავიანთი პროფესიის სირთულეების შესახებ და ასევე პრინციპში იმასაც დასანაი, რომ გარკვეული ნაბიჯები იმისთვის, რომ ეს პროფესია იყოს უფრო აქტიური, გადაიდგა სახელმწიფოს მხრიდან, ისევ და ისევ. ალბათ ერთ-ერთი მთავარი მოგვარებელი პრობლემა მაინც რჩება საზოგადოების მხრიდან,
ამდენიდან აღქმა ამ პროფესიის და ასევე დამსაქმებლების მიერ ის ფაქტი ჯერჯერობით მაინც მოუგვარებელია, რომ ძალიან ბევრმა მიმართულებამ, ძალიან ბევრმა სტრუქტურამ არ იცის როგორ შეიძლება სოციალური მუშაკის გამოყენება ეფექტურად იმისთვის, რომ მათ მოსახლეობაში, საზოგადოებაში არსებული პრობლემები მოგვარდეს. ამიტომ ისინი შეაჯამებენ ერთგვარად ყველაფერ იმას, რის შესახებაც ჩვენ კვირების განმავლობაში ვსაუბრობთ. და შეაჯამე შენი პროექტი, რომელსაც წარადგენდი ამ ქმნის მანძილში. სოციალური მუშაკები ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა სირთულისა და პრობლემის წინაშე დგანან. სოციალური მუშაობა ახალბედა პროფესიაა საქართველოში და შესაბამისად საკმაოდ ბევრი გამოწვევის წინაშე უწევს დგომა. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა რაც არის, ხშირად არ ხდება სოციალური მუშაობის როგორც პროფესიის სწორად გააზრება. ანუ ხშირად როგორც ვთქვათ, დამსაქმებლები, ასევე ბენეფიციარები თუ ზოგადად საზოგადოება კარგად ვერიაზრებს რა მხოლოდ ძალის მქონე პროფესია და როგორ დადებითი ვთქვათ ცვლილებების მოტანა შეუძლია საზოგადოების არა მარტო საზოგადოებას, არამედ ხშირად მედიასაც, ხშირად ესე ვთქვათ, სხვადასხვა ვთქვათ უწყებების წარმომადგენლებს, რომლებმაც ამ პროფესიის შესახებ დაუშვათ არიციან ხოლმე, არა აქვთ ინფორმაცია. ერევათ, მაგალითად სოციალური მუშაკი, სოციალური აგენტი სხვადასხვა პროფესიის ადამიანებში. ძალიან გულდასაწყვეტია არის ხოლმე, ხანდახან საერთოდ სრულიად სხვა პოზიციებში ვერევით, მაგალითად ხშირად ხდება ხოლმე სოციალური მუშაკისა და სოციალური აგენტის არევა ერთმანეთში და ეს ძალიან სამწუხაროა. რით განსხვავდებიან სოციალური მუშაკები სოციალური აგენტებისგან? სოციალურ აგენტებს აქვთ უფლებამოსილება და ვალდებულება იმისა, რომ შეამოწმონ თქვენი ოჯახის ეკონომიკური მდგომარეობა და განსაზღვრონ სარეიტინგო ქულები. განსხვავებით მათგან, სოციალური მუშაკები ცდილობენ გვაპოვნინონ იმ სოციალური პრობლემის მოგვარების გზები, რომლებიც ხელს გვიშლიან მატერიალური კეთილდღეობის მოპოვებაში. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც მათი მუშაობის ხარისხზე მოქმედებს, კადრების ნაკლებობაა. ეს ფაქტი კი მათ არ უტოვებს დროს იზრუნონ პრობლემის პრევენციაზე. კადრების სიმცირე, პროფესიონალი კადრების დასაქმების ადგილებზე აყვანის, ასე ვთქვათ, პრობლემა, რეგიონებში სოციალური მუშაკების პროფესიონალიზმი, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში არის აკადემიური განათლება სოციალურ მუშაობაში, რეგიონებში ამ პროფესიის მქონე ადამიანების აყვანა ჯერჯერობით ისევ გამოწვევად რჩება. შეიძლება ერთ მუნიციპალიტეტში სულ იყოს 2 ან 3 სოციალური მუშაკი და მას ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობა ქონდეს აღებული კლიენტ მუნიციპალიტეტზე და დატვირთვა და ის მიმართულებები, რომლებზეც თქვა სოციალურ მუშაკებს უწევთ მუშაობა, საკმაოდ ბევრია. სოციალური მუშაკების მხარდაჭერა შეუძლია უკეთესობისკენ შეცვალოს ბევრი ადამიანის ცხოვრება, თუმცა მუშაობის პროცესში ჩართული უნდა იყოს ყველა შესაბამისი უწყება. მე შემიძლია საკუთარი შემთხვევა გავიხსენო ამ მიმართულებით. შემთხვევა ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანს, რომელიც აი მე როცა შევხვდი მას, ის 18 წელს ხდებოდა და უნდა დაეტოვებინა სახელმწიფო ზრუნვის სისტემა. ამ შემთხვევაში მინდობით აღზრდაში იმყოფებოდა. ვიმუშავეთ როგორც ბიოლოგიურ ოჯახში დაბრუნების პროცესზე, ასევე თვითონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის შეგუების პროცესებს ბიოლოგიურ გარემოსთან. ასევე იქ ძალიან ბევრი კომპლექსური სხვა პრობლემები იყო დედა ძალადობის მსხვერპლი, ამ მიმართულებითაც საჭირო გახდა მუშაობა, ასევე სამართლებრივი მხარდაჭერის აღმოჩენის მიმართულებით მოვახდინეთ ჩართვა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციებს და სხვადასხვა ორგანიზაციებს, ასევე ანუ რეალურად მოვახდინეთ მთელი რესურსების მობილიზება, რომ პროცესი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის დაბრუნებას ვთქვათ ეხებოდა, ყოფილიყო მაქსიმალურად უმტკივნეულო და მაქსიმალურად ვთქვათ მიზანზე ორიენტირებული და მოვახდინეთ ის, რომ დღესდღეობით ეს ადამიანი იღებს სხვადასხვა მომსახურებას, არის თემში ინტეგრირებული, იღებს დღის ცენტრის მომსახურებას ზრდასრული პირებისთვის. მუნიციპალიტეტებში სახელმწიფო სერვისების არარსებობა დამატებით სირთულეებს ქმნის. ხშირ შემთხვევაში ძალადობის მსხვერპლი და მოწმე ბავშვები დახმარების მისაღებად სხვა რეგიონებში გადაჰყავთ. გულისხმობთ ქუჩაში მაცხოვრებელთა მომუშავე ბავშვებს ჩვენ დროებით ვიყენებთ. ქუთაისში არის დღის ცენტრი და ასევე კრიზისული ცენტრიც, შტაბშესაფარი, ასევე თბილისში არის, რუსთავში არის. საჭიროების შემთხვევაში ჩვენ ყავდა ბავშვი ჩარიცხული, იქ მომსახურება მიიღო, შემდგომში უკვე უფროსი სოციალური მუშაკი დაგვიკავშირდა და ბავშვი იყო მზად, იქ იმუშავეს, მულტიდისციპლინარული ჯგუფმა იმუშავა ამ ბავშვთან და დღეს ეს ბავშვი არის ჩვენს მომსახურებაში. ამიტომ დღეისთვის ჩვენ საჭიროების შემთხვევაში მაინც ვიყენებთ უკვე იმ მომსახურებას, რომელიც აქვს სხვა რეგიონებში.
საზოგადოების ცნობიერების ამაღლებასთან ერთად მნიშვნელოვანია სახელმწიფომაც იზრუნოს პროფესიის განვითარებასა და გაძლიერებაზე. ამ მიმართულებით გარკვეული ნაბიჯები უკვე გადადგმულია. Професиис сторат ахма თავის თქვა სისტემაში დასაქმებულ სოციალურ მუშაკებზე ზრუნვა იმ თვალსაც რომ პროფესიულად გაძლიერდნენ ისინი ეს შესაძლებელი სამუშაო ესე ვთქვა ინსტრუმენტებით და ასევე თავისთავად შესაძლებლობა მისცენ რომ დაუშვათ კონფიდენციალობის დაცვით მოახდინონ მინიმუმ ინტერვიურება დაუშვათ ბენეფიციართან და შესაძლებელი გარემო კონდეთ ამ შემთხვევაში სოციალურ მუშაკებს რომ მათ შეძლონ უკეთ მოემსახურონ ბენეფიციარებს და დიდი იმედი დით ახლა ველოდებით სოციალურ სამუშაოს შესახებ კანონს რომელიც უკვე დამტკიცდა და 2019 წლიდან უნდა დაიწყოს სოციალური მუშაკის ხელფასის მომატება რომლებიც მუშაობენ ბავშვზრუნვის სამსახურში ასევე თქვათ პრევენციული საკითხები როგორც არის ადრეული განვითარება რეაბილიტაცია აბილიტაცია კვება ეს ყველა გადავა თვითმართველობაზე მოხდა თვითმართველობის კადრის გადამზადება რომელიც აქტიურად აგვეხმარება ოჯახში ძალადობის შესახებ კანონის პრევენციასთან დაკავშირებით და ასე ერთობლივად ვიმუშავებთ ამ საკითხთან დავბრუნდით ეთერში და ნახეთ მაგდა მარვაშვილის მიერ მომზადებული შემაჯამებელი ვიდეო და მაგდა ეხა სიტყვა რა ჩავაჯამოთ ეს პროექტი ეს ყველაფერი გამვლილი პერიოდი რაც იყო თავიდან ბოლომდე თქვენ. დიახ, იმედი მაქვს გარკვეული წვლილით, პატარა წვლილი მაინც შევიტანოთ იმაში რომ საზოგადოებას ჩვენს მაყურებელს უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოს სოციალური მუშაკების შესახებ და იმედია თუ კი არსებობენ ესეთი ადამიანები რომლებსაც აქვთ სულელი რომ სოციალური მუშაკის დახმარება გამოიყენონ შესაბამისი რონებთან დავაკავშირეთ გავაცანით მათ ეს ადამიანები. მე კიდე ერთხელ რომ მაგათაც შევახსენოთ მაყურებელს, სად შეიძლება მიმართონ ადამიანებმა, ვისაც ჭირდება სოციალური მუშაკის მომსახურება ბათუმში, სად არის მაგალითად? ბათუმში ტაბიზის ქუჩაზეა. კი ბატონო, პოლიკლინიკის გვერდზე, მე სამ პოლიკლინიკის გვერდზე. აჭარის სოციალური მომსახურების სააგენტო, კი ბატონო, ტაბიზის ორ ნომერში. აქ არის ყველა ის ადამიანი, აქ მუშაობენ ის სოციალური მუშაკები, რომლებიც ძალიან ბევრი მიმართულებით 30-მდე მიმართულებით მუშაობენ, შესაბამისად, მათ აქვთ იმის საშუალება, რომ შესაბამისი დახმარება აღმოუჩინონ საჭიროების მქონე პირებს და კიდევ ერთი რაცაც დავამატებდი არის ალბათ ის, რომ მათი უფრო ეფექტიანი მუშაობისთვის აუცილებელია სახელმწიფო სერვისების არსებობა, ისევ და ისევ დღის ცენტრების არსებობა, მინდობითი ოჯახების არსებობა და ასე შემდეგ. მოკლედ, მათ გარკვეული დახმარება ჭირდება სახელმწიფო დახმარება. კი ბატონო, და მეტი ადამიანი მაგათაც მაგდას სიუჟეტში ნახეთ და მანდაც გაცემ შემოდა რომ ადამიანების რაოდენობა არის არასაკმარისი რომ მაგათაც ადამიანებს გაუწიონ ძალიან ბევრი დახმარება მაგთან. ხო, ამასაც აქვს ბევრი სხვადასხვა მიზეზი და იმედია როგორც ჩვენ ერთად მარესპონდენტმა აღნიშნა 2019 წლისთვის ეს პრობლემაც იქნება მოგვარებული. ძალიან დიდი მადლობა. სოციალური მუშაობის და სოციალური მუშაკების შესახებ საუბრობდით მაგდა მარვაშვილთან ერთად და ესე ვთქვათ შევაჯამეთ.